एक और औरे अबोबा ए मासोर को अबोदा बोबो एक और सर बीच ए मास एर को अथो इस अबोदा बोबोस उन्दोदा मोई परस एचेनिया मोई परा तासे तमेर खो अथोस अथो एचरा अथो არის ცოტა ვინდა არა პეჩენიები და მე რა ხო დაინახა ოთო და ბობო არა ობოდა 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 ბო ბობო და მე რა ხო რომ დაინახა გამოჩამოდით მაქედან უთხრა და ჩამოვიდა და მე რა ხო მოიტარა პეჩენიები ეჩენიები მე რა მიცენ თითო თითო და მე ხო რომ მიცენ მე რა იგი ნუ ხო спасибо